მოკლედ ზვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook გვერდის მაყურებელო და ტელე მაყურებელო, ჩვენთან სტუმრად მოვიდა გიორგი გეთიაშვილი და ახლა თქვენ მოისმინეთ არაჩვეულებრივი სიმღერა, რომლის ტექსტის და მუსიკის ავტორი თავად ბატონი გიორგია. ბატონო გიორგი, ბევრი სიმღერები გაქვთ? ვერ ვიტყვილო ძალიან ბევრი, მაგრამ არსებობს ბევრი მონახაზები, მაგრამ ჩამოყალიბებული ის როგორც სიმღერა რამოდენიმეა. რა გაწერინებთ ხოლმე? ამას ვერ იტყვი რა გაწერინებს. აი ესე უცფათ მოდის მუზა? არსებობს რომ უცფათ მოდეს, არსებობს რომ ტკივილი გაწერინებს, არსებობს რომ ნაღველი, არსებობს სიხარული გაწერინებს. ახლა თუ შევხედავთ ამ სიმღერას კახეთზე, ნუ კახეთი სიყვარულმა დამაწერინა რა თქმა უნდა. და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე ძალიან მიყვარს ხოლმე ყველა და ჩემი მხარეც, მაგრამ მე ხო ვერ ვწერ. ეთყობა ეს განსაკუთრებული ნიჭია, რომ დაწერო სიმღერა. რა თქმა უნდა, ნიჭია ლექსი რომ შექმნა, სიმღერა დაწერო, დახატო. მე მაგალითად ვერ ვხატავ, ძალიან მინდა რომ დავხატო და ვერ ვხატავ ერთასოდეს. რაღაც პეპელას თუ დავხატავ, დავხედავ მატარებელი გამოდის. მე ვხატავ. კიდე კარგი. არა, თქვენ მუსიკაში მაჯობეთ და არ გამომდის ხატვა და ყველას უკვირს ხო ხელოვანი ხარ და ნუ არ გამომდის. ლექსებს თუ წერთ? ცოტას. სერიოზულად არაფერს. უფრო ტექსტებს მუსიკისთვის, ჩემი მუსიკისთვის. აა, რა მაინტერესებს იცით? აი პირველი სიმღერა რომელი იყო? პირველი სიმღერა რა თქმა უნდა უფრო მარტივი იყო. ეს იყო ალბათ ვიყავი 17-18 წლის, როცა რაღაც სიყვარულმას დამაწერინა და ასე შემდეგ. აა, სიყვარულმა. Ну, იმდროინდელმა. იმდროინდელმა. Да, да, თქვენი მეუღლე ისმენს ამას და რო შეგეკითხოთ, ვინ იყვარ? ვინ იყვარ? აღარც მახსოვს ვინ იყვარ და ماشي. ე გამოსავალი არ არის. მართლა აღარ მახსოვს. მოკლედ, ბატონ გიორგი, რატომ ესე, რატომ გეკითხებით იცით ყველაფერს? აა, როცა ადამიანს რაღაცა განსაკუთრებული ნიჭი აქვს, აი მე მაგალითად მთელი ცხოვრება გული მიმღერის. აი გულში მაგ საოცარი სმენა. როგორც კი ამოვიღებ ხმას, იქ რაღაცა გამეპარება ხოლმე, რაღაცა ცრუ ნოტები. მაგრამ ისე მომინდა სიმღერა, რომ ჩავწერე 1-2 სიმღერა და კი მომისმენია, დიახ. მართლა? შეიძლება ვღელი ხართ და რატო? სერიოზულად? კი მომისმენია, თქვენ ეთერში გადაცემებში მაქვს აღარ მახსოვს როდის გამეხარდა. გამიხარდა ძალიან. კი თუ აწდები სოფიო რაფაელასთან ერთად ვღელი ხართ კიდევ დუეტს. კი, ერთხელ ვიმღერე, კი. კი, რა მახსოვს მინახია და რატო იმდურები თქვენ თან შეიძლება ვღელი ხართ? მოკლედ, ახალი სიმღერა მაქვს ქალბატონმა ცირა ბზიშვილმა დამიწერა, ტექსტის ავტორი, მუსიკის ავტორი ქალბატონი ცირა. აი ვერ წარმოიდგენთ როგორი ბედნიერი ვიყავი, ბედნიერებისგან არ დამეძინა. გეგონებათ, ჩემი გადაცემა იყო და ჩემ გადაცემაში უნდა მემღერა და ისეთი ბედნიერი ვიყავი, მეგონა სადღაც ვივდიოდი სტუმრად. ერთი ამბავი მინდა მომიყვეთ. მე გითხარით თქვენ, რომ ძალიან ისეთი ნათესაური კავშირი მაქვს ხოლმე ადამიანებთან, ვისთანაც ჩავდივარ ხოლმე, და გითხარით ქუთაისთან დაკავშირებით, სადაც ცხოვრობდი სასტუმროში, მაკა ფანჩულიძე და ჯანო გოგიძე გახდათ ჩემი მასპინძლები. მინდა მოვიკითხო ისინი და დიდი მადლობა გადაუხადო აი იმ გულთფილი დახვედრისთვის და სულ მგონია რომ ისინი ჩემი ნათესავები არიან. და რატომ მოგიყევით ეს ყველაფერი? აი თქვენ, მე დავაანონსე რომ თქვენ მოხვედით სიურპრიზით, დაწერეთ უკრაინული სიმღერა. დიახ. და ამით გამოხატეთ აი ეს დიდი სიყვარული, რაც დღეს ჩვენგან
ჭირდებათ უკრაინელებს, ალბათ სტუმრათაც ჩამოდიოდნენ თქვენთან. კი, ძალიან ბევრჯერ უამრავი შეხვედრა მახსოვს მაგ ერის წარმომადგენლებთან. ალბათ მათთან ურთიერთობამ და სიყვარულმა მომცა იმის უნარი, რომ ეს მელოდია შემეკვნა და მიმეძღვნა ჩემი ნამღერი ამ ერისთვის და ამ ხალხისთვის. მოგეხსენებათ დღეს რაც ხდება უკრაინაში. მე არც პოლიტიკოსი ვარ და ვერც პოლიტიკურად განსჯი რაიმე თემას, მაგრამ ის ფაქტი, რომ ხალხი იხოცება და ბავშვები იხოცებიან, ეს ყველასთვის გასაგები და ძალიან რთულად ასახმელია. და ალბათ ამ ყველაფერმა გადამაწყვეტინა, რომ ეს სიმღერა დამეწერა და ჩამეწერა სტუდიაში მარიკა კაცარავასთან, მარიამსთან. მინდა დიდი მადლობა მოუხადო ამისთვის. საოცარი გოგო, უნიჭიერესი, ძალიან მიყვარს მარიამი. მოვიკითხავ მარიამ კაცარავას, ერთხელ აუცილებლად უნდა მოვიწვიო რადიოში ჩემთან სტუმრად. კი. უბრალოდ პრობლემა ის გახდა, რომ ძალიან მიჭირდა ტექსტის მოძიება ამ სიმღერის. ვის უკრაინელსაც არ შევეხმიანე, რომელსაც ვიცნობდი უკრაინაში, ყველას ძალიან მოსწონდა მელოდია, მაგრამ ტექსტს ვერ შეულობდით, იმიტომ რომ არ იყო ხალხი იმ განწყობაზე, რომ ხალხი ომშია და ხა ძალიან რთულია რომ ელაპარაკო. ამ ომის დროს დაწერე. ომის დროს დავწერე, ეს აი დასაწყისშივე დავწერე, რომ დაიწყო ეს რამოდენიმე დღე რომ გაგრძელდა ომი და მე Facebook-ში დავწერე, რომ მინდა მეთქი ტექსტი აი ამ და მელოდიისთვის. და მინეკა ჩემო ნაცნობმა მეგობარმა უკრაინელმა, რომელიც ცხოვრობს საქართველოში უკვე წლებია, მუშაობს ტურიზმში, გიდია როსტისლავ სტული, ესე რა მისი გვარის სახელი, და მითხრა რომ მე დაგიწერე დღეში ამ ტექსტს. მე ვთქარი მთელი ერთი კვირა ვიხოცები და შე როგორ დავიწერო, აი დაგიწერო მითხრა. Ну, албат ის განცდა რო ქონდა რომ თავის სამშობლოში ეს ყველაფერი ხდებოდა, ამან ედღამში ეს ყველაფერი დააწერინა. უბრალოდ ერთი ორ დღეში რაღაც სიტყვები ჩავასწორეთ. მე მარიამთან მივედი, ეს ყველაფერი რაღაც ლამაზად დაალაგა მარიამმა და აი ესე ჩაიწერა ეს სიმღერა და მოვიდა დღემდე. და ძალიან დიდი გამოხმაურება მოხდა Facebook-ში და YouTube-ში, იმიტომ რომ ხალხს აქვს ეს ტკივილი და გუშინ წინებში იყო თუ არ ვცდები დამირეკა. ვიღაცამ დამირეკა უკრაინიდან კიროდა კაცი, მადლობას მიხდიდა და უამრავ წერილს ვიღებ სამადლობელოს. და რაღაც ჩვენი პატარა ყველა მოვაწლი რომ შევიტანოთ, რითაც შეგვიძლია ამ ხალხის გვერდში დგომისთვის, მე მგონი ცუდი არ იქნება. აი ეს იყო ჩემი საქციელი ამ საქმეში. მოკლედ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩემთან სტუმრად გახლდათ გიორგი გეთიაშვილი, გურჯანის რაიონის სოფელი ჩუმლაყი. და ერთი რამე მინდა გითხრათ. საერთოდ როცა სიკეთეზე არის აგებული ჩვენი ცხოვრება, ისეთი დასამახსოვრებელი რაღაცები ხდება ხოლმე, რომ გავიგე სოფელი ჩუმლაყი, გამიხარდა რატო იცით? მე მყავს ერთი ექიმი, არაჩვეულებრივი გოგო, ეს არის სოფო ოთარაშვილი, რომელიც არის ჩუმლაყიდან. და ნახეთ როგორ კეთდება ჯაჭვი. აი ამ ადამიანის სახელი და გვარი ყოველთვის მახსენებს ხოლმე სოფელს და ვარ ბედნიერი. ანუ როგორი კეთილი უნდა იყო, რომ შენმა გვარმა დაგამახსოვროს იმ სოფლის სახელი და აუცილებლად სოფელ ჩუმლახს რო გავიგებ, აუცილებლად თქვენ სახელს და გვარს ვიტყვი, რომ ჩემი სტუმარი იყო გიორგი გეთიაშვილი და უღრმესი მადლობა თქვენ. მოკლედ, ახლა შევთავაზოთ ჩემს მენელს, Facebook გვერდის მაყურებელს, ტელე მაყურებელს, ის უკრაინული სიმღერა, რომელიც თქვენ დაწერეთ, მუსიკის ავტორი თქვენ ბრძანდებით და შემახსენეთ ლექსის. ტექსტის ავტორია როსტისლავ სტული და შემსრულებელი თავად მე გახლავართ გიორგი გეთიაშვილი. მოკლედ, ზვირფასო რადიო მსმენელებო, მე ბედნიერი ვარ, რომ საქართველოში ცხოვრობენ ასეთი ადამიანები, რომლებსაც ისეთ ტკივა სხვა ქვეყანა როგორც თავისი. ტკივილი, ტრაგედია, ცრემლი ამ ქვეყანაზე, ანუ გულისხმობ დედამიწას, თუ ჩვენ ერთი გვექნება ეს ყველაფერი,
ჩვენ აუცილებლად ადამიანთა მოდგმა გავიმარჯვებთ და ეს გამარჯვება იქნება სიყვარული. მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევს თქვენთან ერთად ვიქნები, ჭრელი პარასკევი გია ჯაჯანიძესთან ერთად და გაგვეგოს კარგი და კარგი ამბები. მიყვარხართ.